Kutaisis ისტორიულ მუზეუმში 9 აპრილისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა და ის ნივთები გამოიფინა, რომელიც უშუალოდ ამ დღეს უკავშირდება. Მუზეუმში ამ დროისთვის დაცულია ის ექსპონატები, რომლებიც საბჭოთა ჯარისკაცებმა მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ გამოიყენეს. Დამთვალიერებელს დღეს საშუალება ჰქონდა იმ დროინდელი პერიოდული გამოცემა და ის პლაკატები დაეთვალიერებინა, რომელიც აქციაზე იყო გამოყენებული. Გამოფენა მუზეუმის განათლების განყოფილებისა და ფოტოფონდის ინიციატივით მოეწყო. Ეს იყო 1991 წლის 31 მარტში ჩაეყარა ამას საფუძველი, გაგრძელდა შემდეგ და იმ აქტის საფუძველი გახდა, აქ არის აქტი გამოფენაში, იმ აქტის საფუძველი გახდა, რომელიც შეიქმნა უკვე და დამკვიდრდა 9 აპრილს. ამ დღემ მოქცა ჩვენ დამოუკიდებლობა პირდაპირად, რო ვთქვათ, მაშინ გავიღვიძეთ ერმა და ერი და ბერი ერთად დავდეკი და მოვიპოვეთ ის, რასაც ველოდით. ზვიად გამსახურდიას მეთაურობით.